Müşahap atas krasamızda tekstüme titizliden, avtan dilma xaradze, tavidan ve ma skolidan ve ma interesep da avtomatika da esari specialo ba iz institucija se te avtomatika telemekanika kavşir kabulo var ki nixiz transportse. Tuki adamı da interesep ulkara geik var şeyin specialo ba mi var se mitoro iz diodi rogol mokmedeps triodi rogol mokmedeps ahla ahali seniyaris da ayamis şesavla da tan zabzakuriye tan akatsitsule bol itkulop literaturas. Საქმიანობის ყველაზე დიდი სირთულე არის ჯერი ცოდნა უნდა გქონდეს რომ მიხვდე დაზიანება თუ გაქვს როგორ გასწორდეს რა არის ამაში ადვილი გზა და ძირითადად ძალიან რთული მუშაობა კაბელების დაზიანება ჩვენ და რო ზიანდება ან შუქნიშანი არ გაიღება ან ის არი არ გადავა ან რაღაცა ეს აჩვენებს მორიგესთან პულზე რომ დაზიანებულია და ჩვენ ვალდებული ვართ რომ სასწრაფოდ სანამ მომდევნო მატარებელი იქნება გავასწოროთ. აი ამ პანდემიის დროს ძირითადად სამსახურებმა განსაკუთრებით ჩემი ხნის ხალხი ასაკოვანი გაუშვა ხელფასი ეძლეოდა სახლში იჯდა. რა თქმა უნდა რთულია რომ ადამიანი რომელიც შრომასაა მიჩოვილი ყოველთვის გძნობ იმას რომ ტკულა ხარ და გძნობ რომ გინდა სამუშაო რაც შეიძლება სწრაფად მაგრამ მე მიშველა იმან რომ მაქვს სოფელი პატარა მეურნეობა და თავს ვიქცევ დამღლელი არ არის თუ კი ტექნოლოგიურ გრაფიკს დაიცავ და გრაფიკის მიხედვით ყველაფერს შეამოწმებ დაზიანებები არის იშვიათობა თუ კი მექანიკი ელმექანიკოსი თავის მოვალეობას ასრულებს ზედმიწევნით ეს გაწმენდა ეს დარეგულირება თუ ძაბების რეგულირება მაშინ არავითარ დაღბლელი არ არის ტექნოლოგია ყოველ დღე იცვლება შემოდის ახალ-ახალი რაღაცები ზოგან მაგალითად თლიანი სადგური შეიძლება არ შეიცვალოს მაგრამ გარკვეულად რაღაცა ნაწილი შეიცვალოს აი ამიტომ ტექნიკას მივსდევ თითქმის უბნის უფროსთან იკრებება ელმექანიკოსები და განიხილავენ სხემებსაც ახალ ტექნიკასაც ყველაფერს თუ კი ძალიან ახალია სამტრედია არის ჩვენი ძირითადი სამართველო სამტრედიაშია ხოდა იქ ჩადის უბნის უფროსი გაიგებს მერე გვეუბნება ჩვენ აი შუქნიშნებს როცა ვამოწევთ გრაფიკი რო გვაქვს ვაღებთ ეგერ პატარა ყუთი როა იმაში შედის კაბელი იმას დაჯენი სიმჭიდროვეს რო კონტაქტი კონდეს კარგი ნათურებს ვამოწმებთ ძაბუას ვამოწმებთ ნუ თუ კი თავს ხმა წვიმა და იმას ვერ გავხსნით რომ წყალი არ ჩავიდეს ველოდებით ცოტათი გამოიდაროს და მერე გავაკეთოთ დანარჩენ შემთხვევაში ამით მნიშვნელობა არ აქვს სურვილი ახლა ახალგაზრდებისა უფრო მოიმატა ვიდრე მოიკლო მაგრამ მე ხო გითხარით ცოდნა უნდა აი ამიტომ მონდომებული ახალგაზრდები ერთი ორი სამი თვის განმავლობაში შეისწავლოს ახლა მინიმუმი შემდეგ თვითონ პრაქტიკა უჩვენებს რა გააკეთოს როგორ გააკეთოს და როგორ იმოქმედოს რაც შეეხება სიყვარულს თავიდანვე ყველა სპეციალობა საინტერესო და საყვარელია თუ კი გიყვარს